გემშვიდობათ, საზოგადოებო, დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ვითამაშებთ ვარდები, ან ციდანაც ვარდების და ყვავილსაც ვეძახით ვარდები. მოკლედ, დღეს არის ჩემი ძმის ჩემი ძმის დაბადების დღე და გადავწყვიტე, რომ დღეს გადამეღო, გადაიდო რატომღაც ბიჭებს მანქანა ვერ დაუქოქიათ, ბენზინია საშუალო და ამიტომ. ქეთი მიყვარხარ შენი გულით ვარდი მოვწონე შენი გულით ვმატენებ ვაღამებ ლოთაო მასღია. დედა! გავჩერდე. ეს რას დღე გამიწევდა კაცო? რა დავაშავე ხო? დავეშვი. მოკლედ ხალხნო, ის ვიდეო რომელიც გადაღებული მქონდა ერთწამიანი იყო, მაგრამ ეგ თუ უფრო წამიანი რომ მქონდა, რატომღაც არ იყო და თურმე წავშალე და ამიტომ მომიწია ეხლა გადაღება. აი ეხლა კაროჩე დავიწყე გადაღება რაღაც აი რა მოდი დავაი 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 დავაი. ვარდები, ვარდები. შენ მოგიტანე ვარდები. ხო, იმედია დღეს არ მოგვექცება ნევრები. ვარდები. შეიძლება ბოლომდე ვერ გადავიღო, რადგან ნაწილები უნდა დავყო პირველში და მეორეში. აი ყველა უნდა არ დამრჩა ეხლა რამდენი ლეველები. ალბათ გაგიკვირდებოდნენ საიდან გადმოვიტანე ეს. თან სად ვითამაშე. გადმოსატანები და საერთოდ ვერ ვიტოვე. ვიდეო ამომივარდა, შევედი ისე YouTube-ზე რა, ვუყურებ მე. რა. ვარდები, ვარდები. ვუფთებ რას ვთქვა და მოდი აქ გოგო ჩემ ვარდები. ვიდეო. და ეს იცი ვიდეო, ბლენდერაში გადო რა მე ვიდეო ვარდები, ანუ ერთ თამაში. ნუ ხიმაც კი არა ბიჭო. ამიტომ გადავწყვიტე მეპოვნა დავწერე ვარდები. ამომივარდა ვარდები, აგერ და გადმოვიდა. ექვსი წალი ვარდიცა ბიჭო, ექვსი წალიცა ბიჭო, არ გამომაყევთ ეხლა კაცოა ეხლა. ვერ ჩავალს ე? ხუთი ვარდიც კიდე გვინდა მეგობრებო. ვარდები. სეტინგი მქონდა და დამავიწყდა მუსიკის გამო არ მიმდენა. აი რაღაცა ვიეჭვე. იმიტომ რომ რატო იქნებოდა ეს რაღაც, არ ვიცი. ოპ, არ შევალ, არ გავისვა. შენი დედა. აი ხალხო, თქვენც აბა თუ ეჭვიანო. მე ვფიქრობ დიდია, მაგრამ ვარდები. მასე იყო ნუ ხიმაც კი არა ბიჭო, თავის ღრენიანად შეგჭამ ბიჭო. გადავიღე, ვიდეო გადავიღე მე ვითამაშე რა. სანამ მე ის ისინი მიცოდი, ანუ როგორ მექნა. ექვსი წალი ვარდიცა ბიჭო, ექვსი წალიცა ბიჭო, არ გამომაყევთ ეხლა კაცოა ეხლა. ვერ ჩავალს ე? ხუთი ვარდიც კიდე გვინდა მეგობრებო. ვარდები. ეს არ მახსოვს ზუსტად. რა თამაში იყო ნელაზვიადში მგონი. რა მჭირს ნელაზვიადში მგონი არის. ოპა. Собираю себе снайперский револьвер. ვარდები. Впереди кто-то есть. აი კარგი, აი რატო უნდა მომიწიოს დაყოფა? დრო იცელება მეგონი. ვიღავ. კაი. აღარ ვიღადაღებ. ნუ ხიმაც კი არა ბიჭო, თავის ღრენიანად შეგჭამ ბიჭო. ვითამაშოთ. უკვე გადავედი კლეშია ამოსული. უბრალოდ რა. ექვსი წალი ვარდიცა ბიჭო, ექვსი წალიცა ბიჭო, არ გამომაყევთ ეხლა კაცოა ეხლა. ვერ ჩავალს ე? ხუთი ვარდიც კიდე გვინდა მეგობრებო. კი, ქალბატონო, ხუთი ვარდი, მაგრამ არ ვიცი ვარდი რა არის, მაგრამ გასწროლა უნდა ვიცი ვარდი. ოპ, არ შევალ ბიჭო. როგორ არ მახსოვს, ნელაზვიადი მგონი არ იყო. მადლობა სასარელო არის. აი, არ მახსოვს. ვაიმე დედა, ვაიმე დედა.. რა მაგრად მეჭვია, ბიჭო. ნორმალურები მართლა არ არიან ეს ხალხი, ხო? წიწაკა არ უნდა მეჭალა. ხალხო, დღეს ჩემი დაავადების დღე რომ არის, ამიტომ ჩემი ძმა გახდა. გავგიჟდები. რაც ამთხოვე იმას ვაკეთებ ჩემო წლის. ვაიმე რა კალხი ხარ თათა. თათა. კარგი. თათა! გახდა ორი წლის. არა, მოიცა გავიხსენო. რამდენი და დედა სამი წლის. კარგი, ხო, გადა. სერიოზულად ვიტყვი. 15 წლის გახდა. აი ეგ იცები დევიყავე ხალხო. ჩემი ძმის სახელი ხალხო არის ლუკა, რომელიც აქ არ ხდით, მაკართი ორი. დაახარეთ აბა ვარდები, საჩუქრები წავიდა. მაკართი დაწერა, აქ გაწერია, ხო? მაკართი, შუგულზე. თუ უყურებ არა, რა ვქენი, თუ უყურებ და გამეცდა ეხლა ვხედავ არა. არ არის. ან დავიძაბე და ანუ უკვე ცოტათი გადაკეტვა მიდის. გავგიჟდები. რაც ამთხოვე იმას ვაკეთებ. პატარა ძმი. ვაიმე რა კალხი ხარ თათა. მე 16 ის თათა. 15. თათა! ღვინა! რამდენი დადრო შენი გამო. მოკლედ, ძმაკაცი ორი არის ჩვენი არხი, ჩვენი რა მისი, მაგრამ მეც რადგან ვარ ჩვენი. რომელიც რამდენი გავგიჟდები. რაც ამთხოვე იმას ვაკეთებ ჩემო სიცოცხლე. ვაიმე რა კალხი ხარ თათა. არხი რო შექმნდა სამი წლის წინ, მახსოვს რომ იყო თათა! რამდენი რა? რამდენი დაგროვილეს დედა 21,000 გამომწერი იყო თუ 20,000. ზუსტად არ მახსოვს და ეხლა რამდენზეა არ ვიცი, ნაღდად მეზე. აი ეგ იცები დევიყავე ხალხო. ანუ ეხლა შემიძლია გავიდე, მაგრამ ვერ გავალ. დაახარეთ აბა ვარდები, საჩუქრები წავიდა. ეს უნდა დავხურო ხალხო. არ. კარგია. რა ხდება? ვა, მე რაღაცა სხვა ვთქვი. ბეისბოლი დამეცემოდა მეთქი, თორე ქოინს არ ვამბობდი ჩუმად. დაახარეთ აბა ვარდები, საჩუქრები წავიდა. Ну, короче, Собираю себе снайперский револьвер. ეხლა მე მოვალ ხალხო, ვნახავ აბა რა ქნეს ბიჭებმა. Впереди кто-то есть. Настоящий зверь. Lost visual. Один готов. ბენზინი მე ტყუილად ჩააქცეს. Вперед. რადგან რაღაცა ჭირს ვეჭვი მატყუს და ანუ დაახარეთ აბა ვარდები, საჩუქრები წავიდა. ხო, ალბათ რაღაცა ბენზინი და არა, მატოსი ალბათ. ავტობუსი მინას თუ კი არა. ან ისა რა ბენვე. ახლა ეს მე-4 ისინი არა ძვირიან. BMW E34. ცოტია შულს რო რა. ვაჩერებ მანქანას, ხედავ რომ ჩიდები მოვიდა ჩაიჯვა მანქანების ზედ. იმიტომ გეუბნები ჩიდებო, ტრაკი დააყენე. ბიჭო სად მივედი? სანამ წვიმა დაიწყება, უცებ უნდა მოვახდოთ წასვლა. თორე შემოვა წვიმა. არა, გზაში დაგვაწვიმა. დაახარეთ აბა ვარდები, საჩუქრები წავიდა. მოკლედ ეხლა ჩემი ძმის არხი აღარ არის, ანუ არის, მაგრამ აღარ დებს ვიდეოს, რადგან ფოთში წავიდა. 11 მაისს წავიდა. 11 მაისს წავიდა. ფეხბურთის გამო.. მერე 20 მაისს ჩამოვიდა და 20 მაისს რატო ჩამოვიდა არ ვიცი. ანუ ფოთელებს არ ქონდა თამაში და მოვიდა. დააყარეთ აბა ვარდები, საჩუქრები, წავიდა. 2-0. მერე 15 ივნისს რომ რომ 15 ივნისს რომ დავასრულა სკოლა, მაშინ იმას კიდე ანუ ფეხბურთი რა არ თავდება მაგათთვის არ და უთხრეს რომ დააყარეთ აბა ვარდები, საჩუქრები, წავიდა. აუ ესე ლაპარაკობენ კარავანში და შემდეგ ცოტა მაგნეს რა. 21 ივნისს მე წასული. მერე 21 ივნისს რო წავიდა, ანუ 5 დღე თუ 4 მაინც გავიდა რამდენი დღე და ავურეგე მიპასუხა. ლუკა ბიჭო სადა ხარ მე? ამდენი ხანი ფოთში რა გინდა ვერ მოვრჩი ფეხბურთს. ვაჩერებ მანქანას ხედავ რომ ჩიდები მოვიდა ჩაიჯვა მანქანების ზედ. იმიტომ გეონები ჩიდებო ტრაკი დააყენე. მოდი აქ კაკო არ ჩალავა. ტიპმა მიპასუხა რომ ფოთში ეხლა ვისვენებ და ვერ ჩამოვალ. ზღვაზე არის ისვენებს, ამიტომ ფოთში უნდა გადახდა და ფოთში უნდა წავიდეთ. ვა. ვანიდან ფოთში. ჩემ. ვა. მაგრამ ოთხნი ბიჭები მივდივართ. ვახ, ჩემ. რა მოხდა? რა მოხდა ძმაო რა? რაღაცა დღეს ხალხო აღარ მიღირსა კარგი ვიდეოს გადაღება. რა მოვიდა? დააყარეთ აბა ვარდები, საჩუქრები, წავიდა. ვართ. ვარდები. კამან მე ჩემელია ვარ. ვარდები. შენი დინდის ღე. პრობლემები არა. დააყარეთ აბა ვარდები, საჩუქრები, წავიდა. იქნებიან რავი კლასელები. აგერ ჭმიუბნის ბიჭები, რავი, ოთხნი მაგაცები მივდივართ. ხო. ვაჩერებ მანქანას ხედავ რომ ჩიდები მოვიდა ჩაიჯვა მანქანების ზედ. იმიტომ გეონები ჩიდებო ტრაკი დააყენეთ. პირველი ჩემ სახელი იცით? არა, ჩემ გარდა უნდა ვხდე. რადგან გამნი ცო გვაქვს შენი საყვარელი კუიზის პოზა ედითისთვის. სანდრო რომელიც მაყარეთ, რომები ვარდები დააცხეთ. ნიკა ოღონდ ეგ არ არის იუთუბერი ნიკა, ეგ არის ტიკტოკერი, რომელიც დღეს სახლში მოვალ აი მაგას მაგის ტიკტოკთან და ხო. იუთუბერი თუ არ იცი, ისე მაშინ ინსტაგრამელი გახდი მეთქიო და არა, გარყვაში არა. ვა, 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 დავიდაბე, დავიდაბე. არა, ბიჭო, ხო ვიცი ჩემი თვით და რა. მოდი, შეიძლება კატსცენი დაგინებანი რატო? თორე ჩვენ დავენგრავდებით ბექას. ხო. არა, შანსი არა, ვერ გავიგე. Собираю себе снайперский револьвер. Roblox-ის ობებში ხო ვაფშე კარგად ვიყო. ეს ხალხნო. ეს იყო რაღაცა Впереди кто-то есть. ვიდეო. ამიტომ ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ახლა კი ადიოს, მე წავალ გავემზადები და ავახვევ ფოთში. აბა ნახვამდის ძმებო და დებო. დებო, იმიტომ რომ გოგოებიც ხო ყურებს ვიდეოს. ხო, დავე. ვარდები. არა ძმაო, ნემრები ხომ მომეშალა ამ თამაში. ეხლა მას დავეწავ შენი დედის დედა..